საკონსტიტუციო სასამართლოში საალმე ზურაბიშვილის საკითხის განხილვის 3 ოქტომბერს ჩანიშვნის პარალელურად საქართველოს პრეზიდენტი ლატვიაში ვიზიტით გაემგზავრა. დღეს საალმე ზურაბიშვილი მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტს შეხვდება, ხოლო კი მოლაპარაკებებს ლიტვულ კოლეგასთან გამართავს. მთავარი განსახილველი თემა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ხელისუფლებამ ქვეყნის საზიანო გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც პრეზიდენტის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი შეიტანა. მართველი გუნდის შეფასებით კი პრეზიდენტი უზენაესი კანონის მიმართ უპატივცემულობას გამოხატავს. Თავრობა საალმე ზურაბიშვილს უგზავნავს არა მხოლოდ დიდი და ასე ვთქვათ მაღალი რანგის ოფიციალურ ვიზიტებს, არამედ უგზავნავს ისეთ კონფერენციებში მონაწილეობის მიღებას კი, სადაც თავად არის დამფუძნებელი და ერთ-ერთი კონფერენცია ახლა რომელიც უნდა გაიმართოს, იგი არის ორგანიზატორი და ერთ-ერთი ასე ვთქვათ მასპინძელი, თუ შეიძლება ითქვას. როდესაც უამრავი ფაქტი არსებობს შეზღუდვისა საალმე ზურაბიშვილის კონსტიტუციის კონსტიტუციური საქმიანობისა. საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა გაითვალისწინოს ეს. საალმე ზურაბიშვილის ევროკავშირის სახელმწიფოებში ვიზიტები მე პირადად შემიძლია მხოლოდ დადებითად შევაფასო. თქვენ იცით, რომ დაახლოებით თვე ნახევარია დარჩენილი და ველოდებით კანდიდატის სტატუსისთვის შეფასებას ევროკავშირის შესაბამისი კომისიის მხრიდან, თუმცა ოცნების ხელისუფლება არის დაკავებული, რომ ყოველდღიურად რისკი შეუქმნას დადებით გადაწყვეტილების მიღების პერსპექტივას ევროკავშირის მხრიდან. Paralelურად საალმე ზურაბიშვილს უგრძალავს ევროკავშირის სახელმწიფოებში სიარულს სახელმწიფოს სახელით, რაც კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ოცნების ხელისუფლებისთვის სტატუსის მიღება მთავარი პრიორიტეტი არ არის. ბიძინა ივანიშვილის თამაშებში აბსოლუტურად ჩართულია საალმე ზურაბიშვილი. ერთი ხელით თითქოს იუსტიციის სამინისტროს დააწყებინა წარმოება, მეორე ხელით საალმეს გააჩერებინა. მანამდე საალმეს დააწყებინა ეს პროცესი, რომ თურმე უნდა ჩამოერთვას ფარცხალაძეს მოქალაქეობა, მერე შეაცვლევინა, რომ არა, კი მომწერა ახლა იუსტიციის სამინისტრო, მაგრამ მე თურმე არ შეუჩერებ მოქალაქეობას. ჩვენ არ ვაპირებთ არანაირ, ასე ვთქვათ, რუსულ თამაშებში მონაწილეობის მიღებას, რომელიც უკავშირდება რაღაცა მოგონილ ამბავს, თითქოს და იმპიჩმენტს მოუწყობენ საალმე ზურაბიშვილს. ყველას გვახსოვს ჩვენს თაობასაც, ჩვენი მშობლების თაობასაც, თუ სანამდე მიიყვანა ქვეყანა კონსტიტუციის და კანონის უგულებელყოფამ. მიიყვანა სამოქალაქო ომამდე, მიიყვანა პოლიტიკურ კრიზისებამდე და არაერთხელ ამის გამო სამწუხაროდ დაზარალდა ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საზოგადოება. ამიტომ ეს რომ მომავალში არ განმეორდეს, საჭიროა რომ ყველა ინსტიტუტმა, ყველა პოლიტიკურმა ლიდერმა თავის საქმე გააკეთოს კონსტიტუციის და კანონის დაცვით. პრეზიდენტი თავის ქმედებებით საერთო ჯამში რაც გამოდის, რომ ის აჩვენებს, რომ ჩვენ არ ვართ სახელმწიფო. ჩვენ არ მოქმედებთ კონსტიტუციის საფუძველზე და კანონების საფუძველზე. ეს არის მისი დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. ეს არის ნიშანი მათ შორის ჩვენი პარტნიორების მიმართ, რომ ჩვენს ქვეყანაში არა კონსტიტუცია არის მნიშვნელოვანი კანონი, არამედ ცალკეული ადამიანის ნებასურველი. და თუ ადამიანი ჩათვლის, რომ მას აქვს რაღაც უფრო ზე მიზნები, ვიდრე ეს არის კონსტიტუცია, მას შეუძლია თავისუფლად დაარღვიოს კონსტიტუცია და ამაზე საჯარო თავიც კი მოიწონოს. აი ამ მესიჯით, როცა ჩადის პრეზიდენტი სხვა ქვეყანაში, რას იფიქრებს ის ქვეყანა, რა ვართ ჩვენ, რა წესწყობილება გვაქვს, რა უნდა ასეთ ქვეყანა საერთოდ ევროკავშირში კი არა, რაიმე კავშირში საერთოდ, სადაც სხვა ცივილიზებული ქვეყნები არიან. ამიტომ თავის არსშივე იმდენად არასწორი არის მისი ქმედება, რომ იქ უკვე რას საუბრობს, ამას გადამწყვეტი მნიშვნელობაც არ აქვს. და რასაც საუბრობს, ამასაც ხედავთ, ხომ? როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ ეროვნული ბანკი საქართველოსი რუსულ გადაწყვეტილებებს იღებს, რომ ჩავა იქ და იქაური კოლეგები ეკითხავენ, ნუ თუ მართლა რუსული გადაწყვეტილებები მიიღებაო, რას უპასუხებს ამას, რომ კი რუსული გადაწყვეტილებები და მიგვიღეთ ევროკავშირშიო, თუ არა, არ იღებს რუსულ გადაწყვეტილებებს და ეს უბრალოდ ქართულ საზოგადოებას ვატყუებდიო. აი ეს არის მთელი პრობლემა და რასაც ჩვენ ვხსნიდით, რომ როდესაც პრეზიდენტი გადააბიჯებს კონსტიტუციას, ამის შემდეგ უკვე რა თქმა უნდა შედეგით და შინაარსით მისი ქმედებებისა არ იქნება ქართველი ხალხის სასარგებლოდ.